ჩვენი გადაცემი სტუმარია ინჟინერი, მეცნიერი, გამომგონებელი, პოლიტიკოსი, ბატონის სოსო შატბერაშვილი. აპლოდისმენტებით შევეგებო. მოგესალმებით, ბატონო სოსო. მოგესალმებით, მიხარია რომ კვლავ თქვენ სტუდიაში ვარ. რამდენი წლის შემდეგ ჩვენ ძალიან გვიხარია. ყოველთვის ტკბილად მახსენდება ამ სტუდიაში გატარებული წუთები თუ საათები. იყო ხან პოლიტიკური გადაცემა, ხან ღამის შოუ იყო და ყოველთვის კარგად მახსენდება. კი ბატონო, ტელევიზია. ჩვენ ძალიან გაგვიხარდა თქვენი სტუმრობა და მე პირადად რომ ასე ახლოდან გაგიცანით ძალიან მართლა, იმიტომ რომ სულ ტელევიზორით ყავხართ დანახე, ბატონო სოსო და პირადად არ გიცნობდით. აქვე ვიტყვი რომ ტელეკომპანია იმედის დარბევის დროს თქვენს გვერდით ვიდექი, ჩვენს დაგვდებდნენ მაშინ მოსაკლავად. და იმის შემდეგ სუ ტელეკომპანია იმედის ფანი ვარ, ასე თუ შეიძლება. უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა, ძალიან გვიხარია. როგორ ვზანდებით, ბატონო სოსო? მადლობთ, არ უჩივი არც ჯანმრთელობას და არც პოლიტიკურ მდგომარეობას, არ უჩივი. კი ბატონო, ესე იგი კარგად, ძალიან კარგი. ინჟინერი, მეცნიერი, გამომგონებელი, ეს რეგალიები ჩამოვთვალეთ, პოლიტიკოსი. დიახ, პოლიტიკოსი, მაგრამ თქვენ ერთი რამ გამოგვჩათ ამ ჩემ პროფესიასთან დაკავშირებით. 10 გამოგონება ნამდვილად მაქვს, რომელიც დარეგისტრირებულია ევროკავშირში. და ერთი რამ გამოგვჩათ, მეცნიერებათა დოქტორი ვარ და ერთ-ერთი აკადემიის აკადემიკი. გაზვანებთ, ერთ თავარი გამომჩენია. გავიხსენოთ ძველი პერიოდი, ესე 1998 წელი, 94 წლებში მუშაობდით საავტომობილო გზების დეპარტამენტში. კი, მაგრამ მაშინ ბატონო სოსო გზები არ იყო და თქვენ სად მუშაობდით? ძალიან ინტერესებს. აი, რო არ იყო გზები, იმიტომ მუშაობდი, რომ გაყვანილიყო. აა, რომ გაყვანილიყო. აი, ხო ხედავ, დაიწყო მე გზების შენ. დაიწყო, კი ბატონო. კი ბატონო. მე ვერ ვიტყვი, რომ ჩემი დამსახურებაა მეთქი, მაგრამ საწვლილი მაინც გაქვთ. მაგრამ ნუ რო გკითხეს, გინდათ თქვენ გზების შენებლობა? ჩვენ თქვით, რა თქმა უნდა გვინდა. ჩვენ მოგვეცით დაფინანსება და გზებს ავაშენებთ ჩვენ და ხო ხედავ, შენდება გზები. შენდება ნამდვილად, კი ბატონო. 2004-2012 წლებში იყავით ლეიბორისტული პარტიის გენერალური მდივანი. დიახ. ანუ ესე იგი გამოდის რომ გაჭირება თქვენს გამოიარეთ, ბატონო სოსო. ნუ გაჭირება ჩემზე მეტად ქართველმა ხალხმა გამოიარა მაშინ, იმიტომ რომ საშინელი მდგომარეობა იყო ქვეყანაში, თუმცა ეხლაც არ ყვავის მდგომარეობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პურზე საშინელი რიგები, უწყლობა, უდენობა, უფულობა, კუპონიზაცია, ეს უბედურება აღარ არის. რაღაცი წინ წავიდა ცხოვრებაში. ცხოვრება, თუმცა ჩვენ არა ვართ კმაყოფილები. მაინც უკეთესად გვინდა, მაინც ის გვინდა, რომ ქართველი ხალხი იყოს ყველაზე მდიდარი ხალხი ევროპაში. აი, ეს არის ჩვენი სურვილი. კი ბატონო, ნამდვილად. თანახმა ხარ? თანახმა ვარ, ბატონო, რა გზანი. თანახმა ვარ, ნამდვილად. მე ყველა დაგვეთანხმები. სხვათა შორის ყოფილ ლეიბორისტს უფრო მეტი კარგი საქმე გაქვთ თქვენ გაკეთებული, ბატონო სოსო, ვიდრე ახლა მოქმედ ლეიბორისტებს. ეხლა არ ვიცი, მოქმედი ლეიბორისტი ერთი ადამიანი იყო დარჩა, მაგრამ ძველი ლეიბორისტები ძალიან ბევრს ვაკეთებდით და რომ არა რევოლუცია, რომ არა სახელმწიფო გადატრიალება, ჩვენ ძალიან სერიოზული გეგმები ჰქონდა, თუმცა მოვასწარეთ ჩვენ უფასო სასწრაფო დახმარების გაკეთება თბილისის საკრებულოში. დიახ, ეს არის თქვენი მონამორჩილის თაოსნობით გაკეთებული. მე ვიყავი მაშინ სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე და მანამდე სასწრაფო დახმარება იყო ფასიანი და ეს ქალაქ თბილისში და შემდეგ მთელ საქართველოში. გვინდოდა უფასო საავადმყოფოების გაკეთება. აი, ტაში დავისახული ბატონო. ლეიბორისტულ პარტიაში იყავით ბატონო სოსო და კიდევ რას ვერ აპატიებთ საკუთარ თავს? არა, ლეიბორისტულ პარტიაში ყოფნას მე პატიობ ჩემ თავს, იმიტომ რომ ბუნებით ვარ სოციალისტი და მე მინდოდა ჩtildeo ევროპული სოციალიზმი, შვედური სოციალიზმი, ფინური, აი ასეთი და ამიტომ შევედი ლეიბორისტულ პარტიაში, თუმცა შემდეგ შევქმენით მემარცხენე ალიანსი, ანუ მაინც მემარცხენეები ვართ, მაინც სოციალისტები ვართ. კი ბატონო. თქვენი კანდიდატურა რომ წარადგინეთ, სხვათა შორის ხელში კურდღელი გეკავათ და ამბობდით ეს არის შალვანათელაშვილიო. ნუ ადარებდით უფრო სწორად, ხო, შალვას? შალვანათელაშვილი ამის მსგავსია მეტი. ოთარი კურდღლისთვის ეგ შეურაცხყოფა არ მიგიყენებიათ, კი ბატონო. ხო და შემდეგ რა თქმა უნდა, ეს კურდღელი როდესაც დამთავრდა ეს პრესკონფერენცია და წარდგენის გაუშვით ტყეში. დიახ. ცოტა ხანში ეს კურდღელი ჩვენ გვეგონა რომ აი თავისუფლებას მივანიჭებთ კურდღელს, რომელიც ბაზარზე შევიძინეთ და
ეს კურდღელი გაიქცა, გამოიქცა და მობრუნდა ჩვენთან. ხო და ერთ-ერთმა ჩვენმა თანაპარტიელმა წაიყვანა სახში და შალიკო დაარქვა. ეხლა ეს კურდღელი ცხოვრობს განცხრომაში. განცხრომაში ემშენიერ. შალიკო. საფილო არაკლია და კომბოსტო. მეტი რა უნდა, ბენერებისთვის კი ბატონო. როგორ ფიქრობთ, აი კურდღლით ხელში თქვენ უფრო დიდი შთაბეჭდილება მოახდინეთ ხალხზე თუ გია ფარადაშვილმა? არა, არა, გია ფარადაშვილს ჩვენ ვერ შევედრებით. გია ფარადაშვილის მსგავსი რო ვიყო, დიდი ხანია პარლამენტის წევრიც ვიქნებოდი და შეიძლება და მინისტრის პოსტისთვისაც გამომეკრა ხელი. კი ბატონო, ეგეც არის რაღაცას გააჩენდით რაღაცა. რა თქმა უნდა. კურდღლის ფული თუ გქონდათ ისე ბატონო სოსო, რა გინდოდათ ლეიბორისტებს? კურდღელი გვაჩუქეს. არა, ისეთ აჩუქეს. რომ მივედით კურდღლის საყიდლად, რა გინდათ თუ ეხლა კურდღლის ზოგი კურდღლის ხორცს მიირთმევს, ჩვენ ეგ არ გვიფიქრია, მეწოდება საერთოდ კურდღელი. და რო გვითხრეს რისთვის გინდათო და ჩვენ რო უთხარით რისთვისაც გინდოდა კურდღელი, წაიყვანეთ გვიჩუქნია თქვენთვის. გვაჩუქეს ეს კურდღელი. კი. ბატონო სოსო, რაიმე კურიოზს ხომ ვერ გაიხსენებით? ან თუნდაც შალვა ნათელაშვილის ერთი ნებისმიერი ფრაზა და უკვე კარგი კურიოზი გამოვა. რატო ნათელაშვილი, მე მომიწია სააკაშვილთანაც ერთად მუშაობა თბილისის საკრებულოში და ნათელაშვილთანაც ერთად და მათ ჰქონდათ დაპირისპირება, მაგრამ ხან რიგდებოდნენ, ხან ჩხუბობდნენ. აი ესე იყო რა, ხან ესე იყო, ხან ესე იყო და ამ დაპირისპირების შუაში ვიდექი მე. ხო და შემიძლია გავიხსენო ზანეთ ერთ-ერთი ეპიზოდი, რომელიც მე მომიხდა სააკაშვილთან და ნათელაშვილთან, ორივესთან ერთად. არაჩვეულებრივი. Ну, ესე იგი, სააკაშვილს უყარდა გამსვლელის ხდომები, აი ლიკანში უყარდა გამსვლელის ხდომები, გუდაურში უყარდა, მე პრეზიდენტი რო გახდა, ხან კახეთში გადიოდა, ხან ну ხან სათხა, ხან ბათუმში გადიოდა, ბათუმი ძალიან შეუყვარდა ბობოყვათი განსაკუთრებით და ხო, იქ კეიპობდა, აწყობდა თელ ამებს, სტუმრებს ღებულობდა, თუმცა რა სტუმარი რა, ბობოყვათში რო სტუმარი გაშტერებული წასულიყო კარგი გაგებით, რა არის ამაში საკვირველი. მოკლედ მოიწვია კი არა, მკითხა რომ გამსვლელი სტომა უნდა მოვაწყოთო გუდაურში და რა სიტყვითო. ჩვენ რა თქმა უნდა წინა აღდეგი წავედით, იმიტომ რომ თბილისის ბიუჯეტს გამსვლელი სტომა რომ მოეწყო, არ გვინდოდა ბიუჯეტისთვის ფული რომ მოგვეკლო. ნიუ-იორკის საკრებულოს წევრი მაშინ გახლდათ ქართველი სიდამონ ერისთავი, რომელიც გავიცანით ჩვენ და სიდამონ ერისთავმა თქვა, რომ ამას დააფინანსებს ნიუ-იორკის საკრებულო. Ну, მაშინ დავთანხმდით და წავედით. წავედი და გავაფრთხილეს, რომ საღამოსო ვახშამი გამართებაო და სპირტიანი სასმელები იქ არ გაიყიდებაო და არც წამოიღოთო. ყველა თიფიქრა. დალევაც არ შეიძლება. Ну, არ შეიძლება დალევაო. Ну, ეხლა როგორია? მეგობრებო, მეტრიანი თოვლიდევს, ახალი წელი მოდის, გუდაურში ხარ და რო არ დალიო შეიძლება? შეიძლება რო არ დალიო, ეს ხომ კრეხელობა არა? ცოდვა, ამარა. ესეთი ეშმაკობა, აი გია ფარადაშვილი რო ახსენეთ და პოლიტიკოსების ტყუილები რო ახსენეთ, ესეთი ეშმაკობა მოიფიქრეთ. ბორჯომის ბოთლში ჩამოვასხი ჭაჭის არაყი 70 გრადუსიანი და წავიღეთ. და საღამოს უკვე ვახშამი რო გამართა, ნუ ხინკალი იყო იქ. სხვათა შორის აიხლა რო ამბობენ რომ სააკაშვილი 100 ხინკალს მიირთმევსო, 100 არა, მაგრამ ერთი 12 თუ 15 ხინკალი მიირთვა, რაც ჩვენ დავინახეთ. რაც ჩვენ დავინახეთ. რა თქვი, სასაცილო ვერ გაგი. რაც დავინახეთ. რაც დავინახეთ. ხო, ეხლა სააკაშვილი ბორჯომს აყოლებს თავის ნაციონალურ მოძრაობის წევრებთან ერთად ზის ჩვენ წინ და ჩვენს ბორჯომს ვაყოლებთ, ოღონ გვიყურებს ბატონი მიშა და ხედავსო რაღაც კარგ ხასიათზე ვდგებით ნელ-ნელა რა. თანაც ამ ბორჯომს სვავთ ჩაის ჭიქებით. ხო და გადმოსკუპდა ჩვენთან. რა სწოთ ბატონო სოსო და მე ვთხარი სპეცბორჯომია და მომბზანდით დაგვეწვია მეთქი. მიხვდა რა სპეცბორჯომიც იყო. დაუსხი, გადაკრა. კიდე დაუსხი, კიდე გადაკრა. კიდე მიაყოლა ხინკალი, კიდე გადაკრა და შემდეგ უცებ გაახსენ და ნათელაშვილი. აი ნასვანზე. ესე იგი, ჩვენი პროგრამა იყო ესეთი, რომ საერთოდ უფასო უნდა ყოფილიყო სასწრაფო და მათი პროგრამა იყო ნაცების, რომ სამი გამოძახება უნდა ყოფილიყო უფასო. დანარჩენი ფასიანტ ამაზე წავკამათდით.
ხოდა ეხლა პირდაპირ მე ვერ დამესხა თავს, იმიტომ რომ მეუღლე ცექი მიყავდა, შვილი ცექი მიყავს და ხა იცის რომ მედიცინასთან კავშირი მაქვს. ხა ინჟინერი კი ვარ, მაგრამ ჩახედული ვარ მაგ საქმეში და მიადგა ნათელაშვილს. ნათელაშვილს რა ესმის მედიცინისო? ნათელაშვილმა მარტო ის იცის რამდენი ძროხა დუშეთშია. ამის მერე ნახე ნათელაშვილი კიდე რომ დავბრუნდი და მე ვუთხარი იცი რამდენი ძროხა დუშეთში მეთქი? ნამდვილად არ ვიცი დუშეთში რამდენი ძროხა არისო. აუ კარგი შენი რა კარგი ისტორია. აი ესეთი კურიოზები ხდებოდა. კიდევ გექნებათ რაიმე? კი, კი, მაგრამ მაგალითად მოდი დავანებოთ პოლიტიკას, თავი და სრულიად აი ესეთი ხელოვნების მიმართულების კურიოს მოგიყვებით. აბა ბძანით. აი ესე იგი, მე მომიწია პროდიუსერობა გასული საუკუნის 70-იან წლებში. ესე იგი, 73 თუ 74 წელი, აი ბევრი თქვენგან დაბადებულიც არიყავით. პირველ კურსელი ვარ. დიახ. და მე მეგობრობდი მაშინ საზოგადოებისთვის სრულიად უცნობ ადამიანებთან, რომლებიც შემდეგ ძალიან ცნობილები გახდნენ, ნუგზარ ერგემლიძე და ზურაბ მანაგაძე. დიახ. ორივე მღეროდა და გიტარაზე უკრავდა და ჰქონდა ძალიან ლამაზი სიმღერები, რომელიც საზოგადოებამ არ იცოდა, მე მიმაჩნდა რომ ეს იყო ძალიან კარგი სიმღერები. და როდესაც ჩავაბარე ინსტიტუტში, მშობლებმა მიყიდეს იაპონური მაგნიტაფონი. ახლა საბჭოთა მაგნიტაფონზე რო ჩაგეწერა, ვანო სარაჯიშვილიც რო ჩაგეწერა საბჭოთა მაგნიტაფონზე, ნუ საშინელი ხმა ექნებოდა და ნუ იაპონური მაგნიტაფონი მქონდა და გადავწყვიტე ჩაგვეწერა. ეს სიმღერები ხო? ეს სიმღერები კი, აი შემდეგ გახიტებული სიმღერები, თუკი გესიზმრები, ზურამანაგაძის მელიქიშვილის გამზირი და სხვადასხვა სიმღერები, ასე ვთქვათ, გახიტებული შემდეგ. გამოვიდა უბრწყინვალესი ჩანაწერები, თელმა ჩემმა მეგობრებმა ნაცნობება გადაწერეს, გადმოწერეს და ერთ-ერთს ვათხოვე ეს ბაბინები იყო მაშინ და დაგვიკარგა. უი, ნუ დაიკარგა, დაიკარგა. ნუ რა ვქნე ხა, ვეღარ პოულობთ. გავიდა 2 თუ 3 წელიწად და ქუთაისში ჩავდივარ, ტაქსი ვჯდები და ვისმენ ამ სიმღერებს. ვა, საიდან აგაქვთ მეუთხარი, იქნებ მივაგნო მეთქი ამ ბაბინას. საიდან აგაქვთ მეთქი თქვენ ეს სიმღერები? ესო ძმაო, ციხეშიო, კოლონიაშია ჩაწერილიო. ქურდები მღერიანო. მეუთხარი, როგორ არის? როგორ არის ციხეში ჩაწერილი? ჩემ სახლშია ჩაწერილი, მეუთხარი. ქურდები მღერიან ციხეზე. ამის შემდეგ მოისმინა ეს სიმღერები რობერტ ბარძიმაშვილმა, მოისმინა ბუთხუს ალექსანდრე ბასილაიამ და შემდეგ ივერიამ და 75-მა და შეასრულეს და გახიტდა ეს სიმღერები და ისე რომ მე აი ეს კურიოზი მომივიდა, პირველ კურსელი ვიყავი თუ მეორე კურსელი ვიყავი, არ მახსოვს, პროდიუსერობა მომიწია და აი გამომგონებელიო რო ამბობ, ამ რეგალიებს პროდიუსერის რომ მივაწერო, ბატონოს პროდიუსერებს, კი ყოფილი პროდიუსერებს. ეხლა მე ახლანდელ პროდიუსერებს არ ვეკიშპები. კი ბატონო. დაუთვეთ მათ გზა. კი, კი, არა, პოლიტიკაში მაქვს პრეტენზია და პროდიუსერობაზე არ ამას პრეტენზია ნამდვილად. ბატონო სოსო, მე ხა კი, ესე იგი, შევეშვი წეხენ გადმოვინაცვლეთ პოლიტიკიდან შოუ ბიზნესზე, მაგრამ ისევ პოლიტიკაზე მიწევს სამწუხაროდ დაბრუნება, იმიტომ რომ ერთი ადამიანი აქ მოსული და იძახის რომ ეს ბატონი სოსო რომ მოდიოდაო, მე მაგ დროსო მივდიოდი ლეიბორისტებში. ხო და შემოვა და იქნებ თქვენ მაინც აუხილოთ თვალი. ერთი წავა და სხვა მოვა ტურბას ტურფასა საბავნაროსა. ოღი მიდი, ზოგი მოდი. რა აუხილოთ თვალი იქნებ თქვენ. ნახოთ ერთი რომელი პოლიტიკოსია. კი ბატონო, აბა მოგძანდი გენაცვალე. აი, მოგესალმებით. მოგესალმე. თხოვ დამირეკე. შალვა. შალვა? ხოშა, ნათელაშვილი. ხო. როგორ ხართ ბატონო? გადაყვირებს კაც. რა ის ხელი წყალი დამჭა, ჩართული. სადგან ცხელი წყალი რომ დაფჭერო. კაი შემოგევლი, კაი. უცხო ხალხში ეხანა კაცობს, გე მიყვირა. რაღარები რაღარ დარჩა საყურადი, მაგრამ როგორ ახალ? მოგესალმებათ ლეიბორისტი ჯიმი ჯაბასია მეწოდე. მოგესალმებით. ბოდიშით უცხოელ დიპლომატებთან ხონდა რაღაცა შეხვედრა, დისკუსიები და ბეჭებს ვიტკივე, ბიჭო. რასმუსენი შვილიშვილს ხელი ქონია რომ ლეცა ბატონო იოსებ. ხელმა გავლივლა ცხოვრება გადავიარა თვალწინ. მართალია ვერ შეედა. მომისმინე ახლა ესე გაგამოდის რომ ძველი კოლეგები შეხვდით ერთმანეთს. ვაიმე ბატონო სოსო, რაზე ვარ ნაცხენი თქვენ? რაზე ხა? რას თქვენ ლეიბორისტები და წამოხედით? მაგის მერე кайპარა, მე ჯოკერში ხან არ მინაკი არავ. ჩვენ ცინკები ქონდა. ოპ ოპ ოპ. გუგავა იყო ორი ჯოკერი.
ახლა ვაი ვერდი ჯოგე და რა ვიცი ბატონო იოსებ რა უნდა ვიცი უგებდი თუ გიგებდე შენისა ჩვენ უგებდით ჩვენ მიუხედავად იმისა რომ მე და თქვენ კოლეგები ვიყავით თანაპარტიერები ვიყავით დღეს პირველად შევხვდით ბატონი მე და ბატონისოს ერთმანეთს პირველად ბატონ მიტომ რომ ოფისი გონდა პატარა ბატონისოს რო შემოდიოდი მე ვღარ ვეტევოდი მე რო შევიდოდი ბატონისოს ასე ვიყავით არეულები ასე მომისმინე. ეხლა თუ შეიძლება, ეხლა რასმუსენსთან ქონდა შეხვედრა, ჩვენ ესეთი ლექსი მიუძღვენით რასმუსენს. ხო? კი ბატონო. როდესაც 2012 წლის არჩევნები იყო, რასმუსენი გამოდიოდა და აქებდა მიშას და ვანოს. ვანო მერაბიშვილს, რა თქმა უნდა. ჩვენო ძვირფასო რასმუსენ მიშას და ვანოს რას უსმენ? მერე აღარ მოусმინდა, მერე დაგვიჯერე, აღარ მოусმინდა. შენ ახლა რა სიტყვი ბატონისოსოს წამოსვლასთან დაკავშირებით? ისე ლეიბორისტებიდან წასვლა რო გაიღოს ბატონისოსო. შალვანათელაშვილს თქვენ დაასწრებით მაგალ. მერე რა უნდა მომწეთ, დააბრუნდით იმ ლეიბორისტებში. ქარია და ცივა რო იდახი ავაკარი ცელოფანი იმ გადახილ პანჯარაზე და აღარ ვიკიკინებ და ქევარ და გუგუს სამი გაზი ვარ თუ და გუგულები ვიტრა რას გაიხსენები ეხლა მინდა გითხრა რომ არც ისეთი ღარიბები არიან დღევანდელი ლეიბორისტო მასე მითხრა შალვა მიტირე იქანა სადაც მიხოლ და მიტო ტიტი ვარ და არაფერი არ გიგებს არ გეტყობა სატირა ძაკვებაც გაიგო და ფერზეც გაი რას გაიხსენები ძველი პერიოდი ო ქარიზმატული იყო ძველი პერიოდი 1980 წელია ბატონ იოსებს უთხარი რომ მე უთხარი ბატონ იოსებს გამყევით დიდუბეში ტუფლები უნდა მეყიდა ბაბე ბარცონკების კოროხოდები ერქვა მაშინ ხო და გავედით სად იყო დიდუბის ბაზრობა მაშინ 1980 წელს იოგორ არ იყო მალაკნები გამეიტანეს აკეთა იყო ერთი პერიოდი არ გახსოვთ აქ ეთქობა რა ვიცი მეტროსთან როგორ ციური ერქვა გამყიდეს როგორ არის ციური მეტროსთან კი ბაზრობა არისო თორე მე იყო პატარა ჯიხური იყო მე ჯიხური და ბაზრობა სევასტოპოლიდან შემოკოდა იმ ქალს თუფლები ბაზრო სევასტოპოლის თუფლები იყო დაიჭირეთ თულს კი ერთი თვილი არის პირველად დაიჭირეთ ლეიბორის თულში ა ჩემი თული გაიგვინა ხოდა ფალტო იოსები მე უნდა ჩაბოვი შვილო ასე დამადო მე არიყიდო მაგ თუფლები ძირი გავარდებაო 1980 წელს გავარდა ხანდახა გენიოსებიც ხდები ბატონო ის მერე გაზებინებული ხარ მემაცვია ხაშალვაძაძე რა ვიცი სად წახვედით რა თქვენ წახვედით ბატონო იოსებ მაგი შემდეგ იქ ფანჩატურში დროს ვატარებთ მონდიან ეს ოპოზიციური პარტიები შეიძლება დიდი პოლიტიკური თემები არ წდება ხაიქანა მაგრამ მაჭუტაძეს მაინც განახებდი ცოცხლა რა გაია იცი დასვი და უგზირე ბატონო მაჭუტაძე ბევრი ვინმე იქ სანახავი რომელსაც ხო ასე ბევრი ვერ ვეტებთ თელს რო ჩამოართმევ მე არ უნდა დაიბანო ბოლო ჩამოართი ვაშაძეს და ერთი კვირა მართლა არ დაიბანო კონკრეტულად რა საქმიანო ლეიბორისტებს შეგვითხარ ო საფინანსო აღრიცხვა და აუდიტი მაგრამ ძირითადად მე მეველებო შეიძლება ფული აბა ო გრანტები სულჩევთან მოდის და სხვათა შორის მე მინდოდა როგორ ხარ უცხოურ პოლიტიკას მე უთხარი ხა მე დავალაგებ კომიტო რო ინგლისურიც ვიცი hello my friend hello my darling და გერმანული გეზშტალფტიხლი უთიხი არ ბაითა და ხა შეგაიგაცო და ესერი რაც ვიცი და რაც გაგონილია მაგის ინგლისური თუ იცი ვერ ასწავლე პარტიის თავმჯდომარე არა ის დაუნდიქტეიდე ვინასწავლა ფეთას მიმა და შეიძლება მე კი უცხოეთში დავალაგებ სიტუაციას ხო და წამოხდა ნათელაშვილი ფეხზე რატო დაალაგებსო ჯაბოუჩი უცხოეთში სიტუაციას და თვითონ წევი და დასასვენებლა დააგეს შე გუგავა სად იყო გუგავა ჯაბოვიჩი რომ ფილტრიას უჩითავდა ხოლმე ნათელაშვილს მაგრამ ერთი შეკითხვა დიახ ბატონო აი რატო დამიძახეთ ვერ გავიგე დავიწყებული მქონდა ლეიბორისტული პარტია 10 წელია წამოსულიო დიახ აი სატანჯველად დამიძახეთ რა ეს აი სამები მოვისმინე იმიტომ რომ აი თაობა წამევედით ლეიბორისტებს წამევედით რა წამევედით უარ მეტი არა ვიგვიდი მომისმინე მომავალი თქვენია კი ბატონო ასე მკვირდება პარტიაში ბუღალტერი თუ ხავთ ბუღალტერი ხელფასები არ უნდა ბუღალტერი რა დამაგვილა შეგა სხვათა შორის მე შალვა მოვიდა ბატონო შალვას რა ვავით ბატონო ამოჭერვე მიას ბატონო ხო ბატონი შალვა მე ვიდა დღეს და ჯაბოვიჩ რაოდენ სამწუხარო არ უნდა იყოს ბაჩუნია ესე მე ხო ხე რაღაცაო ფინანსური გარღვევები გვაქო და ხელფასი უნდა დაგაკლოთო. ხო შეიძლება მე ეს ნორმალურად მითხრა და პრადოჯიპი და რომ მეუბნები ამას, ცოტა
სვანაინა თქვავი აი ჩამოდი გამითანავდი და ვიყარი სპათაშორის გიორგი მანდვე დავზერ რომ რამდენი რამდენი ქონდა რომ გაკლებს კიდე რამდენი მე 127 ლარი ეს სუფთაგია რა მას ეკვიტებოდა იქ საპესო 92 ლარი მე ერთი რა თუ ეიღებ რამ ხელ არის ბანკომატა ცოლი მიყვავა ხოლმე ჯიბი რა გაგიშვე პარტო მაკალაფუძე სპათაშორის ეხლა აი ახალის ნეიმები და ხო იცინე თქვენ ახალ წელს მეხუთე ხელფასზე ვიღე. მეხუთე თუ მე-13. ოთხ შენ ვიღებ სულ წელიწადში და მეხუთე მომწია ხაგე. რა სიტყვი ახლა ლეიბორისტების ოფისზე ის მითხარე. სხვა ერთი რაც გვაქვს ვიამაში ვერც შეგვედრება, ერთი რა კაცონასორებული ოფისი. კარებზე აწერია პირდაპირ. აბა! ფეხი გაიხადეთ და ისე შემოდით ოფისში. ოღონდ რო გადიხარ მერი აწერია რომ დააკარგულ ფეხსაცმელებზე ლეიბორისტული პარტია პასუხს არაგებს. აბა, ესია, ხო? თვითონ რა მაცნურია, кай ფესაცეს რო შეგედავ? кайა. სხვათა შემეწოდა ლეიბორისტული პარტია როგის. არა, მას საცოდავიც არ არის. საცოდავი აკარე ბუფა. საცოდავი არაფერი. ნახე? რატომ ისევ თქვენ ზომოდი რა ტელეფონი ვიშოვე? ე, და. ა, საიდან ეს? საიდან. აგარი ტელეფონ ძარცველები შემოწვიდე იმ დღეს და დარჩა ერთად. და წამევით. ხო. ჩა. ე, რეკა. რეკა, საგი. ფია. ხო ხალბატონ. არა, ხალბატონო, პარასკევი. პარასკევს მე მაქვს ეს ტელეფონი და ხუთ შაბათობით აქ შალვას. ხო გენაცო, кай შემოგები, кай. მომისმინე. სამომავლოდ ეხა აი ბოლოსკენ გავდივართ. რაიმე ცვლილებებს თუ გეგმავთ? ო, ზეთი მაგ გამოსასვლელი შალვას ლანქანაში. მაგია ძირეული ცვლილებებს აქედან ვიწყებთ. ანუ სხვათაშორის ყველა რეიბორისტის ლეიბორი ჩვენ ყავს პირადი მძღოლი, მაგრამ მანქანაც უნდა უყიდოთ, ახლა იმკას დეიღალა კაც ადამიანია ის. არ არის მასე. 10 წელია ცოცხალი ლეიბორისტი აღარ მინდა. რა კარგია რა. აგი. ამას თუ ცოცხალი ქვია ბატონო სასონა რა ვიცი, გადაცვალე. ო ბატონო, სას ეხა რა არის? იუმორიც ადაც ეს. ამ ქვეყნის შვილები ვარ, მაგი ლეიბორი გინკოზი გინ მემცვალი რა ვიცი. ყველა ამ ქვეყნი ეს იუმორია, რა თქმა უნდა და ბატონო იოსებ ბოლოს გავკადნიერდები და გეტყვით რომ იქნებ დაბრუნდეთ ჩვენთან. მომავალ წელს სეკრეტ სანტას თამაში გვინდა და ამ ხუთ კაცში არ გამოდის ეს ეგრეთ სანანა. დაგვემართ ერთი წელი და წამზადით მერე. ესე იგი დავბრუნდე. ხო. სად მიდიხარ, კაც მოიცადე. არაფერს არ იტყვი? ასე უხმოწევი და ბატონ იოსები ლეიბორისტები და რა კეიცინის, მაგრამ და მეცავალ არ ვიტყვი. დავალ ასე, ამარაფერ გინდა. ვა. გაგვამხიარულა. ვერავცდით, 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 მაგრამ კიდევ კარგი რომ ხუმრობით იძახთ და ვიცი რომ მართლა ლეიბორისტებში არ არის. ხო, არა, ნუ ხუმრობა და იუმორი რო არ კონდეს ქართველერს, არ ვიცი რა გადაარჩენდა ამდენი საუკუნის განმავლობაში. განმავლობაში. აი, იუმორმა გადაგვარჩინა, სიცილმა გადაგვარჩინა. და კარგმა განწყობილებამ გადაგვარჩინა. ბატონო სოსო, ესე იგი, იმ რეგალიებისა რაც ჩამოთვალეთ, რომელიც ძალიან წარმატებული ბრძანდებით, იუმორით ძალიან კარგი გქონიათ მინდა გითხრათ. თუ მიიღებთ ჩემგან ეს არის თავარი რეგალია. ბატონი სოსო შატვერაშვილი იყო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი, აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.